გახლავართ მე და რატო გაქვთ მითხარით ეხლა ძველი ხორცი? რომელია ძველი, კაცო? ძველი რატო გიდევთ ხორცი იქ და გაფუჭებული და ძველი? ამაზე იძახი რაც დევს აქ? ხო. საჩვენებელია ეგ, კაცო, ეგ ის არის რა, ტავარნი ვიდის ის რო ქონდეს, საჩვენებელია. მაგას არ ვყიდი, კაცო. თევზი რატო გიდევთ ძველი? უკაცრავად გენაცვალე, აქეთ გამოიწი, აქეთ წამოდი, იქით მიბრძანდი, რომ გამოუსვა ეს, გამოუსვა. სამსახურში ვარ მუშაობ. გამოუსვა, და გამოგისცნობთ ახლა მე ცელს. შევთანხმდი. თევზი რატო გიდებთ აქ ძველი? რომელი? მეორე, ეს ძველი რატო გიდებთ თევზი? ესა? ხო. საჩვენებელია, მაგას კი არ ვყიდი, კაცო, ეგ არის ტავარდი ის რო ქონდეს. ზეხვი რატო გაქვთ ძველი? მუქლურჯიროა. წინა თუ უკანა? უკანა. უკანა საჩვენებელია. არ ვყიდით მაგას. ხო არ დაწერ ეხლა ჯარიმას, მე მგონი მართლა არ მეკუთვნის და არ დამიწერ ჯარიმას. რა არის ეგ? საჩვენებელია.